ინშაათ საქართველო გორის მერია სასამართლოში უჩივლებს კომპანია თვითმმართველობისგან იმ თანხას მოითხოვს რომელიც როგორც ინშაათ საქართველოს დირექტორი ამბობს სადგურის საბავშვო ბაღის მშენებლობისთვის დაიხარჯა გორის მერიამ სამშენებლო კომპანიას ხელშეკრულება გასული წლის ზაფხულში მას შემდეგ გაუფორმა რაც ინშაათ საქართველომ ტენდერში გაიმარჯვა კომპანიამ ვალდებულება აიღო 2017 წლის ნოემბერში სააღმზრდელო დაწესებულების მშენებლობის დასრულების მერიამ კომპანიას ობიექტის დასრულების ვადები რამდენჯერ მეგადაუწია თუმცა ინშაათ საქართველომ ვალდებულება მაინც ვერ შეასრულა კომპანიას მერიამ ვადები აღარ გაუგრძელა ინშაათ საქართველომ კი ხელშეკრულება შეწყვიტა სასამართლო დავის ამოწყება სხვა არაფერით ამასთან დაკავშირებით აუცილებლად მერიამ ჩვენი ინფორმაციით ჩაატარა სამუშაო შესრულებულ და ესე ანაზღაურებულ და ანაზღაურებელ თანხებთან დაკავშირებით ჩვენ თანხები მარტივს ჩვენი ესე თქვა მერია შესრულებული სამუშაოს ეს ერთი და მეორე როგორც ვიცით ჩვენ მათ გამოითხოვეს საბანკო გარანტია საბანკო გარანტია არის დაახლოებით 27000 ლარი საბანკო გარანტიის გამოთხოვა ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ ბანკთან გვეფრთება ურთიერთობა შემდეგ სამუშაოზე ხელშეგუშლის ინშაათ საქართველოს დირექტორი ამბობს რომ მშენებლობის ვადების გადაწევას ობიექტური მიზეზები ჰქონდა შოთა ბაღათურია სატელეფონო საუბარში გვეუბნება რომ სამშენებლო ობიექტის ადგილას ადგილობრივი მაცხოვრებლის ფერმა იყო გარდა ამისა ბაღათურიას ეჭვი აქვს რომ გორის მერიამ ხელოვნურად შეუქმნა კომპანიას პირობები რათა შემდეგ ხელშეკრულება შეეწყვიტათ არსებობდა პროექტსა და ხარჯაფრთხილება შორის შეუსაბამობა არსებობდა პროექტში გაურკვევლობელი იყო ამის შესახებ ჩვენ გარდა იმისა წერილებში წერილობით ვიწერებოდით ჩვენ დავაყენეთ შუამდგომობა პროექტის ავტორთან ამ საკითხებთან დაკავშირებით პროექტის ავტორი დაეთანხმა დაგვეთანხმა ჩვენ და ვიწერა შესაბამისი წერილი შესწორებული მოცულობა თავმოწყისებით გორის მუნიციპალიტეტს ამ წერილში წერია რომ ესე იგი გაცნით დასწორებულ მოცულობა თავმოწყის შენებო კომპანიაზე გადასაცემად და ამ მოცულობების მიხედვით მანუნა გააგრძელოს სამუშაოები ჩვენ ეს წერილი მერიამ არ გადმოგვცა გორის მუნიციპალიტეტის მერიაში გვითხრეს რომ ინშაათ საქართველოს თვითმმართველობა მაქსიმალურად უწყობდა ხელს რათა კომპანიას ობიექტი აეშენებინა არაერთი ცდის შემსყიდველის მხრიდან ამ შემთხვევაში გორის მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან რომ ეს პროექტი დასრულებულიყო მიმწოდებელმა რიგი გარემოებებიდან გამომდინარე ვერ დაასრულა პროექტი ვადებში რაოდენში უნდა დასრულებულიყო მუნიციპალიტეტის მერიამ დაიწყო ამ საკითხებთან დაკავშირებით ასე თქვა უკვე ხელშეკრულების შეწყვეტის პროცედურებზე მუშაობა მაგრამ ანუ ამ პროცესში მიმწოდებელმა ასე თქვა თვითონ მოგვაწოდა შეწყვეტის დოკუმენტი და თვითონვე მოითხოვა ხელშეკრულების შეწყვეტა ტელეკომპანია თრიალეთის ეთერში არაერთხელ გაჟღერდა იმის შესახებ ინფორმაცია თითქოს და ინშაათ საქართველოს შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორი კახა სამხარაძე ლობირებდა ამასთან დაკავშირებით კითხვა შოთა ბაღათურიას დაუსვით ოპოზიცია აცხადებს რომ შეფეთ ინშაათ საქართველოს ლობირებდა ყოფილი გუბერნატორი კახა სამხარაძე და სამხარაძის გადასვლის შემდეგ უკვე გაუწყვიტა მერიამ ხელშეკრულება თქო და ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია რა არის ჩვენ უფალიკლობირებს ბატონობა ხო მერიის ადმინისტრაციული და შესყიდვების სამსახურის უფროსის ინფორმაციით მერია მზადარის აუნაზღაუროს კომპანიას ის თანხა რომელიც ინშაათ საქართველოს მშენებლობისთვის დახარჯა იმ ხელშეკრულების ვადაში რაც შეასრულა მიმწოდებელმა ეს თანხა ანაზღაურებული იქნება იმას შესრულებული სამუშაო რაც არსებობს და რაც ჩაბარებული რაც იქნება ის ბუნებრივი არის ანაზღაურდება აქ ორი აზრი არსებობს თემურ მანველაშვილი გორის მუნიციპალიტეტის მერიის სახელით სადგურის დასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას პირდება რომ საბავშვო ბაღი აუცილებლად აშენდება გორის მუნიციპალიტეტის მერია ყველა იმ პირთან ერთად ასე ვთქვათ გიცხადებთ რომ სადგურის ტერიტორიაზე აუცილებლად აშენდება იმ დონის და სტანდარტების საბავშვო ბაღი, რომელიც იქნება მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე საჭირო. თავის მხრივ ინშაათ საქართველოს დირექტორი ამბობს, რომ მერიას რომ სააღმზრდელო დაწესებულების მშენებლობის ვადები გადაეწია, საბავშვო ბაღი სადგურის დასახლებაში სექტემბერში გაიხსნებოდა. ობიექტი სრულად მობილიზებული იყო საშენი მასალებით, მუშახელით
ო გამზადებული იყო პირველი სართული ბეტონის ჩასასხმელად აქტიურად და მოგვიწია დაშლა დაშლის პროცესი დაწყება. წესით ველოდებოდით იმას, რომ მერიას უნდა კორექტირება გაეკეთებინა, უნდა გაეთვალისწინებინა პროექტის ავტორის და სასამართლო ექსპერტიზის შემეშმები, უნდა გაეკეთებინა კორექტირება პროექტისთვის, რომ იმის მიხედვით ჩვენ გაუყოლებლივ ჩაგვესხამ ბეტონი. თუ ჩვენ გვექნებოდა ესე ვთქვათ კორექტირებული პროექტი სახე, ჩვენ სექტემბრამდე ლამბობდით წავიდან ბოლომდე შევადავასრულებ. საბავშვო ბაღის მშენებლობის დროულად დასრულების მოთხოვნით გუშინ სადგურის დასახლებაში მცხოვრებმა მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა. როდის მოხდება საღმძრდელო დაწესებულების მშენებლობის დასრულება ჯერ უცნობია. სამშენებლო კომპანია ინშაატ საქართველოს მერიას ხელშეკრულება შეუწყვიტა. თვითმმართველობა ახლა აპირებს ახალი ტენდერი გამოაცხადოს, რათა სამშენებლო სამუშაოები დროულად დასრულდეს.